კაი, ანუ დღეს გადავწყვიტე რომ დავაკოპირო სხვა ქართველი YouTube-ები. წინა ვიდეოში ჩალტერნატივი გადავიღე, ანუ დავაკოპირე YouTube-ები და მოდი დღესაც დავაკოპირო სხვა ქართველი YouTube-ები და გადავიღოთ კი PUBG. ანუ PUBG Mobile არ არის, PUBG Lite-ია. მარა არ აუშავს და ანუ ამით არ ვიცი ახლა ქართველებს ვაკოპირებ თუ ინდოელებს. მარა წავა. კაი, ჯერ მინდოდა კაცი ქარაქტერი მყოლოდა, მაგრამ მე დავაკვირდი როგორები იყვნენ და გადავწყვიტე არ ყოფილიყო და დავიწყოთ. კაი, მოდი ანუ როგორ უნდა ვითამაშოთ? კაი, ჯერ ხე უნდა ავიღოთ, ხო? კაი, უშვები და იმედია ჩემთან არავინ დაეშვება, თორე ცოცხალი მე ვეღარ გადავრჩევი. აჰა, ჩვენთან არავინ არ დაეშვა. კაი, მაიცა, მაიცა, აი არ მიეხეთქო, არ მიეხეთ. აჰა, კაი, გადავრჩი, არავში, არანაირი არაფერი. კაი, ქუდი, მაიტა. რატო ვერ ვიღებ? აიღე. მაიცა, რატო ვერ ვიღებ არაფერს? ვიღებ. ვაიმე, ვაიმე, ვიღაცა, ვიღაცა, ვიღაცა. ეხლა ამას უყურეთ პროსტა, მაიცა. არა, ვის კლავს, რო კლავს? დამელოდეთ. შეწავიდავა. არაი ვის კлауდა, არაი პროსაი. არიციან არაფერი. კაი, ახლა მოკლავენ, არ მომწო ცოტა რო ისვრიან. რამე ჩავწოთ, მაიტა ფეხსაც მე. კაი, მოდი იქ არ გვინა, მოდი იქ არ გვინა. წავედით. კაი, ჯერჯერობი ასას უყურებ. ან ძალიან ადვილი, ანუ ან ძალიან დიდობა თამაშია PUBG-ზე, ძალიან ადვილია. ან კიდე პროსტა ყველა ნუბები მე მხვდებიან. ეს შემიძლია მის გავკეთო? არა. მე მოვიღოთ ესა. კაი. ჩანთა მინდა. ჩანთა. ვაუ. პროგრესია. კაი, ანუ რა დავგე PUBG-ში ძალიან კაი თამაშია. აქ მოვალთ დავინახოთ პლანს. აი ის ვერ გავიგე, ხეებს რატო ვერ ვიღებ? ანუ მატები ხომ ჭირდება. ვერ ვიღებ, არ ვიცი რატო. უი! დებილი ვარ, ანუ PK-ი გვჭირდება რა, რა რამე ავიღოთ. კაი, კაი, მაიც ახლა უნდა ყოთ PK-ი, რა რამე მოუტეხოთ. კაი, რამე გვჭირდება ახლა, რომ ისქნათ მატები ავიღოთ რა. ხომ უნდა ავაწყოთ ხომ? ნუ ხო ხვდებით ახლა რა. PUBG Fortnite იგივე რაღაცა. კომენტარებში არ მაგინოთ თუ რამე. კაი, ჩემი ანი ცოცხალია, რაც იშვიათია. ან თვითონ ყდება, ან მე უკლავ ხოლმე. კი, მანამდე მითამაშია ეს ცოტა, მაინც. ანუ ძალიან ცუდი არა რა. მაგრამ კარგია ვერ ვიტყვი. მაგრამ არ ძალიან ცუდია. კაი, PK-ი არა, მაგრამ ეს რაღაცა ვიპოვეთ. მაიცა, შეიძლება იმუშაოს, აუცილებლად, მაიცა, მაიცა. წავედი. ხე გვინდა. კაი, გონი თამაშია გაჭედილი რა და ვერ ვიღებთ ხეს, ამიტომ რამე სხვა გავაკეთოთ. კაი, pain killers. მე არა, მაგრამ იმათ უფრო დაჭირდებათ. კაი, ანუ ამას მოდი აქ დავაყენებ, იმიტომ რომ ამას ვიხმარ სნაიპერად. ეგ რა არის შევა, ხო? ხო და ორიგინალურია. You receive 29 BP. ეს რა არის? ვიბაქსების პონჩია და რობუქსების? PubgBucks-ები გვაქვს. გათამაშება გვექნება ვიდეოს, მე PubgBucks-ებს ვათამაშებთ და დიახ, ბოლომდე ვყურეთ ამიტომ ვიდეოს. XX scope. უფრო მეტი X-ი აწერია ვიდრე წინას, ანუ უფრო კაია. ეს რა არის? რაღაცა მე. ცოტა ჩუბად ვიდეოს ვიღებ რა. აი რატო ისრიან? კაი ახლა. 4X scope. ეს ორი არის. რაც უფრო მეტი რიცხვი აქვს, მით უფრო კაია. გონი. მაგიტო აი რამეს ვთამაშობ ყველგან მე ბოლო ადგილას რო გავდივარ, რაც უფრო დიდი რიცხვი აქვს, მით უფრო კაია. მაიცა ეგ მანქანა, მანქანა არა, თვითმფრინავია. საიდან მესმოდა ხმა? აი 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 მაქედან, აი მაქედან, აი მაქედან. კაი, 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 მაიცა, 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 მაიცა. დამინახეს, აუ ძალიან ბევრი არიან, და. კაი, კაი, ეგ არ უნდა მექრა, ეგ არ უნდა მექრა, როგორ გადავცვა, როგორ გადავცვა, მაიცა, მაიცა. აჰა. დამელოდე. ცოტა გავარტყი, მაგრამ არ მოკვდა. რა ვქნათ? ხوار დაურაშო.
დაიწყო. ბილდინგი არ დაიწყო ნიმათმა, თორე ვცემ. უი, PUBG-ა დამოიწყო. აი, არაფერი. ოჰო. ხო, მხედავ, ბიჭო. ეე, კარი. მაიც რა ვქნათ? გარბიათ, გარბიათ, გარბიათ. მაიც ჩემ მეგობარი, ხო? ოპა, ოე, ბიჭო, გამიწყე რამე. ამიწყე და დამჰილე, ჩქარა, მოდი. აი უნდა დავარეპორტოთ. cheating. ყველაფერ შევოდა ერთდროულად. So, ბანი დავადეთ. ის ვეღარ ითამაშებს, ჰაკერობდა. აუ, სხვაც დაჯდა. კაიტო, შემარგეთ რამე. ხაი კარდაჟი სადაც მივჯდები, თორე ქცემ. ფიზიკურად თუ არა, მორალურად. იარაღი მინდა, იარაღი მინდა. უკვე იარაღი, კაი, მოდი აბა, მოდი ძმაო. პირდაპირ მივალ. მოდი, სადახარ. ეს ხარ ჯობია. Why me? Why kai rari esa? Ay es mapi kharaskaus. Rari kha es. Marta PUBG Mobile-s gavs, ra ari es. Aba ro davelaparako tu gaqsene pasuxs. Hello. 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 აბჯი მობაილი მაგარია. კაი, პასუხს არ გვცემ, ამიტომ სადო შევით. აა, მოდი, აქ დავეშვები. და ეს მაფი ძალიან არ მომწონს, ძალიან მახინჯია. მაგრამ აი ჩითამაშოთ, იმიტომ რომ PUBG მაინც მახინჯია. ანუ იქ რო დავეშვა. ძალიან მომკლავენ თუ ცოტათი. ეს რა არის? არ მომწონს, მახინჯია. ენერგეტიკული. Red Bull და მას სპონსორე. ესეც გვინდა, ესეც გვინდა. ეს რა არის? არ გვინდა. ტაფა! ეხო შე, ანუ, ამჟის თავი რაღაც არ არის? არა ხო? არა უშ. ტაფით ხო არ შეგიძლია ხის მოჭა, მაიც ცოტა. რანა გავითამაშება კრაფტინგ დებული, როგორ გავაკეთო? აი მე გათვლი რო არა აქვს რა არაფერი. კაი, საწავიდეთ, მოდი წავალ სადმე აკ. ისე არ მიყურებია PUBG-ს რო იღებენ, ასაკეთებენ, პოს და თამაშობენ თუ ასაკეთებენ. კომენტარებში დაწერეთ. კომენტარებში დაწერეთ, იმიტომ რომ ბევრი კომენტარები რომ აქ უფრო მაგარი ჩანს, რა ხავთ? აი guess can ეგ არ მინდა. ის რა არის? მარშრუტკამ ჩაიარა. ნომერი ვერ წავიკითხე, მგონი ჩემი იყო, მაგრამ კაი დროსია, გამასრო უკვე. აქ ხوار მოდის. ჩემ ანქანაა ეგა. ხო მხედავს. იმედია ვერ მხედავს. ვაიმე მხედავს. ჩვენ აქ არ ვართ. ვერ გხედავენ. უჩინარები ვართ. და მესარება დრამატული ნიშნადება მუსიკის ამიტომ თუ ახმოვანებ. კავიღაც სკოპი არ მაქვს, სკოპი არ მაქვს, თქვენ მივაკლავდი, გავანადგურებდი. ყოველ დაურაშოთ, წამო დაურაშოთ. ვერავინ არ გხედავს. საძავენ. აცა ჩემ ახანა იყო. ეე, ბაშვი, გამიბრუნე. ეხა ვერ მხედავენ, დავიჯერო.
ჩემი მანქანა ეგ კაი ხარ სხვა მანქანას იპოვით არა უშავს სკუბი და სხვა მანქანა ვიპოვეთ ვაიმე რა მაგარია შეულია პიპინი შეულია რა მაგარია მაიცადე მაიცადე ოპა სო წავედით We are going on a trip and I think I sabiudi vart aba ikit minda au ra magaria es ra ari ingreva mankana mara ara uchos moto vipovet idea mak skobito jobia khoda egre es imasheba rats emgonia mate jer galutot da mere vsadot არ პეთქდება. კაი, მეგონა უპეთქდებოდი, მაგრამ არ იმუშავა. კაი, მოვედი თქვენი. მაიც ახლა მივაპარკინგოთ კარგად. ახლა ვიდა ვაპარკინგებ. დავაპარკინგეთ. კაი, აქ რეები, ანუ რაღაც ვესტი, half grip. ასე არა ვარ, რა რა არის, ამიტომ გავყოთ ყველაფერი და ხوار ვიკემპეროთ ახლა. ოპა, კიდე ეს PubgBucks-ები თუ რაღაცები ავიღეთ. PubgBucks-ები, ხო? კი, PubgBucks-ები. PubgBucks-ების გათამაშება მალე იქნება თუ რამე. ხადობა ისა, გრაფიკები ბოლომდე მაქვს, ულტრაზე მაქვს და აი ესე ჩანს. მაგრამ მგონი მაფები შვება ესე, ანუ წინა მაფი არ იყო ეგრე. მოვედით. მოვედით. თუ მოყავენ იუზას ნახავთ ეგ არაფერი. Ну გააჩინე ხა PUBG-ს თამაშობ და არ მგონია იუზასთან წავიდე. და ჩვენი დღევანდელი სპონსორია კომენტარებში არ მოგინოთ. აჰა, კაი, ძალიან კაი გესწრიან. კაი, კაი, მაიცა. აე, კაი, მეთქინა. თაში გამარტყამ რა იყო. ა კაი, იქაც ისვრიან და ა ყველგან არიან. So, airdrop-ზე მივიდივართ. არ გვაინტო. აი, ე, კაი, კაი, აღარ მივიდიოთ, აღარ მივიდიოთ. კაი, გავიგე, გავიგე, ხო, კაი. აუ, იქ დგას. მაიცა, მაიცა, კარსელი ვაგებთ. ხო, რაღაც მინდა ეხა PubgBucks-ები უკვდები. ვიღაცა მოდის. მე ხარ ვარ. ედგული აფთიანებს, ეხა რატო არ გაფთიანებს? ხარა. მიდი ეხა გელოდები გაფთიანდი. ა, აუ მოკვდებით ეხა. აბა აფთიანებსო.